ხმები? ავა, წყოთ მოტო. აბა რა. კაი, всё, მოვდივარ. კაი. და მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ უკვე მე რამდენჯერ გესალმებით. მოკლედ დღეს რა ხდება, ახლა მოგიყვებით რა. დღეს არის უკვე ძალიან საინტერესო დღე, იმიტომ რომ დღეს უკვე ვიწყებთ აწყობას K750-ის. Oba! Oho! ნახე, შერებულსკია. всё, დაიწყო აწყობა. მოვანელა. აბა. ვოლტები, შურუპები, გაიწები რა, მე. რაღაცები ახალი რაღაცები. ძირითადად ზვენია ყველაფერი. ისე ირა ესენო შეიძლება ზეიქა. არა, იყოს უხდება ახლა რა უნდა შეგვეღებოდა. ცოტა იყოს თავის. აჰა. აქ საბურავებია. აქ კიდე არის თეთრი ესეთი რეზინები შეუკვეთა ირაკლი რა, რომელიც ამებში ჩდება მერე და რეტრო სტილს აძლევს, ასე ვთქვათ. რეტრო სტაილ. ორიგინალ. ამას მერე სახელიც უნდა დავარქვათ, ხო იცი ამ მოტოციკლს. ამ მოტოს? ხო, რაღაც არიჩქა. და შეგახსენებთ, რომ ეს არის K750, რომელიც დარესტავრირდა თუ გარესტავრირდა ირა, რომელიც აი რესტავრაცია გაუკეთდა. ხო. შეიძლება ლაკი გადაესხა, რაღაც საოცარი ძვირფასი ლაკი, რომელიც ღირს $500. $500 ნახევარი ტონა. და აქ კიდე მალება ჩვენი მეგობარი ბატონი გაბო. გამარჯობათ ბატონ ბიჭი, გამარჯობა. აი ამ ადამიანის მეშვეობით გაკეთდა ესეთი ლამაზი მოტოციკლი. როგორ ახლა? ესე ისენის არის მე ვრეკავ და ახლა ახლა იპროს რა ხარისხია. წავიდა წყობა. ხარ დაინანო. სმასკა უნდა ახლა მაგას მუშნოთ. შეერთდა ხო? კარგად ჩაჟდა. კი. ხუშიანსკი. ძალიან კარგი. ეხლა უნდა ნახოთ რომელი ვოლტები მიდის ამაზე. არა, კაი გაბინაა, თასუფთა არის და ესეთი ხო ხდებოდა. ამისი მომედი ის გექნება ზაპაში და ბატონს უნდა იხსნა მოტოციკლში. ისევ ყოფე გაკრიალებული გაწმენდილი ყველაფერი. ეს არის მოტორი რა, ვიცი. ეს ამოძრავებს. გადროს ეგარი თო. რას ლაპარაკ? მერე კარგად უყურებ ხოლმე. რა, დავაი, მიდი ახლა. დიდი ხანი ვერ დავიწყე, სინასიძვია რა. მაგ ფუჩუჩოებს მერე მოაშორე. მაგის გორდაგეკა რა. არა. აკი. რა.
ბიჭო ვერ ხედავ ვერ საიდან. მოდი რა დაიჭირე რა. აკუცხობ ამ მოტოს 1 საათში. მათ ხო ვიცით რომ არ შედის ახლა და რაღაცომ წაიდი მაგას ხო მართალია ხარაში. წაიღე მოაშორე. ბოჭა ეგ უნდა გეკავოს რა. რა უნდა მეკავოს ბიჭო რა სიმძიმეა იცი რაღაც უნდა შეუდო. შეუდო ბოჭა რა კაი ხო. ქაბარაშვილი. ხა. ეს რა. Вообще სხვა რა. არა. სადა აბა ეს პრუჟინა? პრუჟინა სად მაგდება მეორე მხარე? ერთი მხარე აქ არის და მეორე არის არა, აქ უნდა იჭერდეს სადღაც. რომ ესე აქ აწეული, ხო? ზევით აქ აწეული, ხო? ხო. და რომ იმას იზავ, რომ გადმოსდე უნდა ავიდეს, ხო? ხო. სადღაც აქ. მანდა აქ აგეფერზე. აი აქიდან რაღაცა არის. აი მაგას ვიპოვეთ. ხო, ეგ მე შეიძლება სადღაც მატერიალს იყოს. კაპტა. შეიძლება აქ იყოს მოტორზე. ესე არის თავი და მე რო აგდებ გეხმარება გამოწევაში. არა? ზევით იჭერს. ზევით უჭერს, ეგ აქეთ უნდა გაჩვენდეს. იმიტომ რომ ჩამოგაქ, ანუ ის არის ელასტურია. დი. რო ჩამოჩაჭ. ჯوان ეს ხო? ჰა? გავშალო? გავშალო კი. უფ, ბევრი თუნდა ჩაჭდეს. ბევრი. ეს მეშკი. აი ამას ხო. აგეს კოჩი აგე შესულან. ზევით. სად იყურები ბიჭო აგე ზევით. ლომადა. მოდი აბა შენ მაკიდან და მე აქ. არა და ამის ნაპრავლენი ახ აქ ეს ისენდა უნდა გაყვეს რა და ჩასვამს მე მგონი. გასკები ახლა ბევრი. სხვა რაღაცას ვიძახი, ამასაც სხვა. ხო. და იქაც არის და ის წესით დავაჭირო. ხო, უნდა დავაჭირო, აი აქაც. მოიცადე ჯერ. ეს კარგად უნდა ჩაჯდეს აქა. ყველა. ამას უნდა კაი მოშნი დავდე, იმიტომ რომ მაგას ჩემ ფეხებს დაატავდებ მე. აი ხა გავაკეთე. რაღაცა ის უბრალოდ არ იჩქარო. დღეს მაინც ვერ დაქოქო. შანსი არა.
აჰა, ეს ბრინჯები ჩავაყენით აქა. მე აქენა გავუყურით იმას. აკვირ. ვილკებს და ეგ არის რა. ბრინჯები და პერედოკი, ამას ქვია პერედოკი რუსულად. ქართულად როგორ არის პერედოკი? ქართულად პერედოკი. ინა სავალი. არ ვიცი, მართლა არ ვიცი. რო იცოდე გეტყოდი. აი მეგობრებო, ვინც შეიძლება იცის, მაგრამ მაინც ვიტყვი რა. ეს ახლა პრუჟინები არის. აი ამ იმაში რა ქვია. აი ეგრეთ წოდებულ ვილკაში რა. შიგნით მე ის ხო ზეთი და ამ ზეთის და ამ პრუჟინის მეშვეობით ხდება წინა საბურავის ამორტიზაცია. ეხ მარტივად არის რა. მაგრამ ეს ყველაფერი გაიწმინდოს, იმიტომ რომ არის ძალიან ძველი.